Kedis municipalitetshi mopovebuli udzvelesi qopis amsakhveli arkeologiuri tu etnografiuli masalebi iset sagamopeno sirtseshi inakheba sadats tsvimis dros tsqali chadis. Metits ikarsebuli eksponatebistvis sirtsi arasakmarisia. Istoriuli muzeumi rom tslebia sarehabilitatsio amas meriashi sadastoreben. Problemis gadasaqrelat kedis meriam gasul tsels tanxats gamoqo rehabilitatsia sharshan unda daqebuliqo. Ertis tslis shemdeg ki samushaoebi jer kidev saqis etapzia. Upro metits akhla es sakitxi sasamartlo davis sagania. Sad da ravitarebashi inakheba eksponatebi vrtslat chven siuzhetshi nakhavt. Ქედის ისტორიული მუზეუმის რეაბილიტაციის საკითხს სასამართლო განიხილავს. სასამართლოს ტენდერში გამარჯვებულმა იმ კომპანიამ მიმართა, რომელმაც ქედის მერის მოადგილის ინფორმაციით ხელშეკრულებით ნაკესრი ვალდებულება ვერ შეასრულა. როლანდ ბერიძე აქვე იმასაც დასცენს, რომ კომპანიამ სასამართლოს იმ დროს მიმართა, როდესაც მერიას შესყიდვების სააგენტოსთვის აღნიშნული კომპანიის შავ სიაში გადატანის თაობაზე უნდა მიემართა. Თავის უპასუხისმგებლო დამოკიდებულებით არ შეასრულა ვალდებულება, არაერთხელ მიმართეთ. Წერილობით, რომ გაეგრძელებინა სამუშაოები, გამოჩნდებოდნენ, აი პირდაპირ ვიტყვი ახლა რა გულწრფელად, გამოჩნდებოდნენ რაღაც გარკვეული დროით, აიკარგებოდნენ, ღებულობდნენ გამაფრთხილებელ წერილებს, არერთი შანსი მივეცით, რომ ესე ვთქვათ, მშენებლობა დასრულებულიყო, კი გადაგზავნენ იქნა შავ სიაში, შეუწყო ხელშეკრულება და ახლა მიმართა სასამართლოს, ალბათ იმის იმედით, რომ ჯარმებს აპატიებენ და შავ სიაში არ შეიყვანენ. Ოპოზიციაში ქედის მერიას მუშაობას უწუნებენ და აცხადებენ, რომ ეს ერთადერთი ობიექტი არ არის, სადაც სამუშაოები არასათანადოდ ხორციელდება. Მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა რო იწონებს თავს ინფრასტრუქტურული პროექტებზე და იწონებს თავს, რომ 17 მილიონამდე თანხა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და ამაზე იწონებენ თავს, თლათ მასე არ არის საქმე და მასე რო გვიხატავდნენ, ფაქტიურად ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც კეთდება მუნიციპალიტეტის მერიაში, ჯერ საკითხავია რა ხარისხით და რამდენად აუცილებლობა მოითხოვს ამას. თუ გინდა ეს მაგალითი მუზეუმი, რომელიც გასულ წელს დაიწყო. Მუზეუმს ქედაში არსებობის 20 წელზე მეტი ხნის ისტორია აქვს. ამ პერიოდის განმავლობაში საგამოფენო სივრცე ახალი ექსპონატებით ივსებოდა. დღეისათვის აქ ორი არქეოლოგიური და ეთნოგრაფიული განყოფილებაა. 5000-ზე მეტი ექსპონატი კი ისეთ სივრცეშია დაცული, სადაც წვიმის დროს შენობაში წყალი ჩადის. ყველაზე ძველი არის არქეოლოგიური განყოფილებიდან მერვე მეშვიდე საუკუნეების ძველი წელთაღრიცხვით ბრინჯაოს სამკაულები და ცულები. Არქეოლოგიური არის ექსპედიციებიდან შემოტანილი ძირითადად, მერე არის შემთხვევითი აღმოჩენები და ეთნოგრაფიული უფრო მეტად ოჯახებიდან არის შემოტანილი. Რადგან შენობა სარეაბილიტაციო იყო, ამავდროულად არსებული სივრცე მუზეუმისთვის არასაკმარისი, ქედის მერიამ შენობის ადგილმონაცვლეობა გადაწყვიტა. მუზეუმის განსათავსებლად ყოფილი ორსართულიანი ადმინისტრაციული შენობა გამოყეს, რის სარეკონსტრუქციოდ ადგილობრივი ბიუჯეტიდან სოლიდური თანხაც გაწერეს. ქედის მერიას და კომპანია ნევსტაილ ბილდინგს შორის ხელშეკრულება გასული წლის 5 მარტს დაახლოებით 310,000 ლარზია გაფორმებული. Რეაბილიტაცია 2020 წლის 1 სექტემბერს უნდა დასრულებულიყო, თუმცა სამუშაოები თითქმის საწყის ეტაპზეა. Არსებული მდგომარეობის მიუხედავად, ქედის საკრებულოს თავმჯდომარე მერიის მუშაობით კმაყოფილია. Შენებელმა ვერ შეასრულა თავზე მასე ნაკისრი ვალდებულება და აქედან გამომდინარე რამოდენიმე გაფრთხილების მიუხედავად, შენისთვის მიუხედავად მერიის შესაბამისი სამსახურებისა, მიღებული იქნა გადაწყვეტილება აღნიშნული პროექტის შეჩერების შესახებ, იმდენად რამდენადაც თავისი პროცედურები აქვს ჩასატარებელი და მუზეუმის შენებლობა და რეკონსტრუქცია აუცილებლად განხორციელდება და მომავალ პერიოდში, როდესაც ეს შესაბამისი პროცედურები დასრულდება. Იმის გასარკვევად, თუ რა პოზიცია აქვს კომპანიას, რატომ ვერ შეასრულა ტენდერით ნაკისრი ვალდებულება და რას ედავება ქედის მერიას, ჩვენ კომპანიის დირექტორთან ოთარ დიასამიძესთან დაკავშირება ვცადეთ. შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე მითითებული ნომერი გამართული ჰქონდა.